მოგესალმებით, ჩვენ კვლავ აგრძელებთ ინტერნეტ გადაცემებს, კვლავ დისკუსიის ფორმატში, დღეს ჩვენთან სტუმრად იმყოფება სრულიად საქართველოს ეროვნული ყრილობის მომწყობის საორგანიზაციო კომიტეტის თავმჯდომარე ბატონი ზურაბ ქელეხსაშვილი. მოგესალმებით ბატონო ზურაბ. გამარჯვებათ. მადლობა სტუმრის მოგზაურობისთვის. მადლობა. წინა გადაცემაში ბრძანდებოდით თქვენ ეროვნული ფონდის წარმომადგენლებთან ერთად და თქვენ საუბრობდით 2003 წელს ჩატარებული ეროვნული ყრილობის გადაწყვეტილებების ასრულების თაობაზე. და თქვენ ბრძანეთ ისიც, რომ საჭიროა ახალი ყრილობის მოწვევა. ეს გადაწყვეტილება ეროვნულმა ხელმძღვანელობამ მიიღო, თქვენ დასახელებული ბრძანდებით ყრილობის მოწვევის საორგანიზაციო კომიტეტის თავმჯდომარედ საჯარო განცხადებად გაკეთდა ამის თაობაზე და არის გარკვეული შემოქმნიანება საზოგადოებისგან. ქალაქებს აინტერესებთ უფრო კონკრეტულად რა მიზანს ისახავს ეს ყრილობა და რა არის, ასე ვთქვათ, მისი სამომავლო ამოცანები. Გვანებრივად პირველ რიგში უმეტესი მადლობა მოწვევისთვის, გვანებრივად ამ გადაცემებში ჩვენი ეს ორგანიზაციის მონაწილეობით. გასაგებია, რომ საზოგადოების ინტერესს გარკვეულწილად გამოიწვევდა ჩვენი გადაცემების შედეგად, ჩვენი გადაწყვეტილებების მიღების შედეგად, ასე ვთქვათ, ჩვენი საქმიანობის გააქტიურების გასახსნა ხო. დიახ, რეალურად გაიმართა საქართველოს ხსნის ეროვნული ფრონტის გაფართოებული სხდომა, რომელმაც მიიღო გადაწყვეტილება იმის თაობაზე, რომ ის არშეტყობინების თაობაზე, რათა მოწვეულ იქნეს სრულიად საქართველოს ეროვნული ყრილობა. აი რატომ საქართველოს ხსნის ეროვნულმა ფრონტმა დაუშვათ ხომ ეს არის სეპარატიული გაერთიანება, როგორც მოგეხსენება და შემავალი ორგანიზაციები ეროვნულ ფრონტში, უამრავი ორგანიზაცია და კერძო პირი შედის, მათ ხელმოწერებით დადასტურებული ამ ორგანიზაციაში თავიანთი მონაწილეობა და მგზავრობა საიმისოდ, რომ ქვეყნის საჭიროებულ საკითხებთან დაკავშირებით მიიღონ გადაწყვეტილებები და სწორედ საქართველოს ხსნის ეროვნული ფრონტის ეგიდით მიმდინარეობდა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, უკვე 10 წლის განმავლობაში, თქვენ 3 წელი ახსენეთ არა ეს იყო პირველი ყრილობა ჩატარდა 2002 წლის 15 აგვისტოს, ხოლო მეორე ყრილობა გაიმართა 2006 წლის 3 ნოემბერს. დიახ, ორივე შემთხვევაში ინიციატორი იყო ერთ შემთხვევაში ეროვნულ სახელმწიფოებრივი პოლიტიკური გაერთიანება წლები, რომელიც დღეს მოიხსენიება როგორც პოლიტიკური გაერთიანება ახალი სიტყვა, ხოლო მეორე შემთხვევაში თავად საქართველოს ხსნის ეროვნული ფრონტის ერთ-ერთი თანადამფუძნებელი თავად ეს ორგანიზაციაცაა და ეს ყველაფერი, როგორც მოიხსენიება, შექმნილია ქართველი მწერლის საზოგადო მოღვაწის ბატონი ჯორჯაძის ინიციატივით, სწორედ იმ ძნელბედობის პერიოდში, როდესაც ქართველ ერს საქართველოს მოსახლეობას ჩვენ სამშობლოს, ჩვენს ქვეყანას გადასაწყვეტი აქვს. რა მიმართულებით, რა გეზით უნდა იაროს. ჩვენ ვამშნევთ დღეს და ვხედავთ, რომ პოლიტიკური პარტიის სისტემები, რომლითაც იმართება ქვეყანა, განსაკუთრებით ბოლო 25 წლის განმავლობაში, ფაქტობრივად არის ძალიან მძიმე ქართველი ერისთვის და საქართველოს მოსახლეობისათვის. აქედან გამომდინარე, სწორედ ბატონი ჯორჯაძის ინიციატივით შეიქმნა საქართველოს ხსნის ეროვნული ფრონტი 2004 წელს და ამ ორგანიზაციაში გაწევრიანდა ძალიან მრავალი პოლიტიკური ორგანიზაცია, სრულიად სხვადასხვა პოლიტიკური ვექტორისა, სრულიად სხვადასხვა მიმართულებებისა, ასევე კერძო პირები, საზოგადოებრივი თვალსაჩინო წარმომადგენლები, მწერლები, პოეტები, მხატვრები, შემოქმედებითი თუ ტექნიკური ინტელიგენციის წარმომადგენლები, საზოგადოების უფაქტოესი ფენები, რომელთა ინიციატივითაც ფაქტობრივად დაიწყო ხელმოწერების შეგროვება, ჩვენ წინარე შემთხვევაშიც ვისაუბრეთ, სიებით გადარჩენისთვის არა და შეგროვდა ეს ასე ვთქვათ იყო იურიდიული სამართლებრივი საბუთი საიმისოდ, რომ შეგროვდა მაშინ ერთ შემთხვევაში 1,700,000 ხელმოწერა, ხოლო მეორე შემთხვევაში შეგროვდა 1,650,000 ხელმოწერა, რომლის საფუძველზეც სრულად კანონიერად და ლეგიტიმურად ჩატარდა ორი ეროვნული ყრილობა, რომელზეც ცოტა ხნის წინ ვისაუბრეთ. ახლა რატომ დადგა დღესასწაულში კიდევ ერთი ახალი ყრილობის მოწვევის აუცილებლობა. საქართველოში ამ პერიოდში, სწორედ 20-25 წლის განმავლობაში მოხდა არაერთი ასე ვთქვათ პერიპეტია პოლიტიკური ასე ვთქვათ ხასიათისა და პოლიტიკური ბატალიები, მაგრამ ყოველთვის როგორც წესი იცვლებოდა გარკვეული ზედნაშენი და ფუძე ფუნდამენტი ასე ვთქვათ არსებული საზოგადოებრივი სისტემის არჩევოდა უხელი და უცვლელი. არადა მექანიკური ცვლილება, თუ გინდეს ლეგალური და ლეგიტიმური ყოფილიყო და არადა ეს იყო სრულად არალეგალური და არალეგიტიმური, იმიტომ რომ ეხოთნებოდა და ეხუცნებოდა
1992 წელს განხორციელებული სახელმწიფო გადატრიალების შედეგებს და ყველა შემდგომი ხელისუფლება საქართველოში მოქმედებდა და წარმოადგენდა სამართალმემკვიდრეს 1991 წლის ბიჯნაზე მომხდარი სახელმწიფო გადატრიალებისა და სათანადოდ ეს ხელისუფლებები ვერ დაარჩაებულებოდნენ ლეგიტიმურად, თუმცა ფაქტობრივად ისინი რა თქმა უნდა მართავდნენ და დღესაც მართავენ ქვეყანას. ხოლო როგორია ამ მართვის შედეგები თითოეულმა ქართველმა შეგვიძლია შევეკითხოთ და თავის თავზე იწვნია და სწორედაც ამიტომ და რეალურად ამ მიზეზით რათა ქართველი ერის თვალწინ ხდება ქვეყნის დეგრადაცია, მისი ეკონომიკური უკუსვლა, მისი პოლიტიკური ჩიხში შესვლა, შესულია ჩიხში ასევე ურთიერთობები მეზობელ სახელმწიფოებთან, განსაკუთრებით ერთ ყველაზე უფრო დიდ მნიშვნელობას სახელმწიფოსთან. ეს აღნიშნავს იმას, რომ სახელმწიფოს ბრალი ურთიერთობების გაუარესებაში არაფერია და მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი ბრალი დაბრძენებით ხდება ეს ყველაფერი. თუმცა ძალიან ბევრი გააკეთა საქართველოს ხელისუფლებას წოდებულმა ფაქტობრივად უზურპატორმა მოძალადე ხელისუფლება იმისათვის, რომ აი ამდაგვარი სცენარით განვითარებულიყო თავისი დამოკიდებულებიდან გამომდინარე პოლიტიკური პროცესების მიმართ და თავისი დამოკიდებულებიდან გამომდინარე თუ ვის წინაშე ანგარიშვალდებული ესა თუ ის ძალა და რომ ფაქტობრივად არც ერთი ეგრეთ წოდებული საქართველოს ეგრეთ წოდებული ხელისუფლება 1991 წლიდან მოყოლებული არ წარმოადგენდა ქართველი ერისნების გამომხატველ პოლიტიკურ ძალას, არამედ ისინი იმართებოდნენ სხვადასხვა პოლიტიკური ცენტრებიდან თუ ვექტორებიდან. აი სავალალო შედეგების სახეზეა სათანადო და შესაბამისად ქართველებმა ორ გზის მიიღო გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ გაენიშნოს არსებულ საზოგადოებრივ პოლიტიკურ მანკიერ სისტემას და დააფუძნოს ქვეყანაში სრულად ახალი საზოგადოებრივი პოლიტიკური ფორმაცია, როგორც ახალი ტიპის მოდელი ქვეყნის ჩიხიდან გამოსაყვანად, სამშობლოს გამოსახსნელად, რათა ჩვენ გამოვეხსნათ არსებულ კოსმოპოლიტურ აზროვნების სისტემას, რომელიც დაფუძნებულია ერთი ძლიერის მართვაზე, ხოლო სუსტის დაჩაგვრაზე, ერების შერწყმას და გლობალიზაციის უკონტროლო პროცესზე, რომელსაც ჩვენი ქვეყნისთვის, ისევე როგორც მსოფლიოს მრავალი ქვეყნისა და ხალხისთვის არაფერი სასიკეთო არ მოუტანია, გარდა იმ მსხვილი გლობალიზური ძალებისა, რომელთა მიერ თავს მოხვეულია ასეთი ასე ვთქვათ პოლიტიკური სისტემა, რომელიც მხოლოდ მათ წისქვილზე ასხავს წყალს და მხოლოდ და მხოლოდ მათ აცლებთ ხელს. ბატონო ზურაბ, თქვენ ხელისუფლების ლეგიტიმაციაზე საუბრობთ და აგერ ახალს ჩახმარდა თვითმმართველობის არჩევნებიც და ჩვენი ახალი ხელისუფლებამ ასე ვთქვათ მთელი ძალით, მთელი ასე ვთქვათ შემართებით იწვევს. მოდი შევთანხმდეთ ერთ საკითხზე. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ფაქტობრივი ხელისუფლება. ეს არის არც ახალი ხელისუფლება, ეს არის ძველი ხელისუფლება, ეს არის 1990 მაგრამ ეს არის ხალხის არჩეული ხელისუფლება. არა, ეს ვერ შეიძლება ხალხის მიერ არჩეული ხელისუფლება, მე მოგახსენებთ რატომაც. ჩვენ თუ მივიჩნევთ იმ მომენტს, რომ ბატონ სააკაშვილის რეჟიმისაგან გაწამებული და დაავლილი ქართველი ერი 1 ოქტომბერს მივიდა იმ რეჟიმის გამოსაცვლებად 2012 წელს მივიდა რეჟიმის გამოსაცვლად, იმიტომ რომ ფაქტობრივად ქვეყანაში მძინვარებდა პოლიტიკური ტერორი, პოლიტიკური ანგარიშწორების ასე ვთქვათ თავიდან ასაცილებლად, გარკვეული შემსრულებლებისათვის არსებული სიტუაციისა ქართველი ერი არათუ გახლა, არამედ ატყვა ასე ვთქვათ გარკვეულ მოწოდებებს, რათა გამოხსნოდა იმ ტერორისტულ რეჟიმს, რომელიც ქვეყანაში 2003 წლიდან მძინვარებდა. მხოლოდ აი ეს ცვლილება მოხდა საქართველოში 2012 წელს, მხოლოდ ბუნება ხელისუფლებისა, რომელიც დამოკიდებულია არა ქართველი ერისნებაზე, არამედ იმართება უცხო პოლიტიკური ძალების მიერ, არ შეცვლილა, ვერ შეიცვლებოდა და თუ სააკაშვილის რეჟიმის დროს ჰქონდა ჩვენ პოლიტიკური ღია გაშიშვლებული პოლიტიკური ანგარიშწორება და ტერორი, ასე ვთქვათ, სხვაგვარად მოაზროვნეთა მიმართ, ახლა არის საქართველოში სუფევს საკანონმდებლო ტერორი. საკანონმდებლო ტერორი, რომელიც ახორციელებს საქართველოს პარლამენტად წოდებული საკრებულო, ყველაზე გვილად რომ ვთქვათ, რომ სხვა ტერმინის მოშლილება შეიძლებოდა, სინამდვილესაც წარმოადგენს, რომელიც არსებითად არათუ არ გამოხატავს ქართველი ერისნებას, არამედ სწორედაც რომ ქართველი ერისნების საწინააღმდეგოდ მოქმედებს, ასე ვთქვათ, მის მიერ მიღებული გადაწყვეტილებებიდან გამომდინარე, რომელსაც აპროტესტებს ერი და ბერი, ხოლო საქართველოს პარლამენტად წოდებული, ასე ვთქვათ, ეს საკრებულო არც ერთ შემთხვევაში ამას ხურად არ იღებს და პირიქით იღებს. ხოლო ყველა კანონი, ყველა კანონქვემდებარე აქტი, ყველა მათ მიერ რატიფიცირებული ხელმოწერა, საქართველოს ხელისუფლება წოდებული, აი ამ ჯგუფის მიერ განხორციელებული ხელმოწერა ადრეც მოგახსენდა, ახლაც ვადასტურებ.
სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ ქართველი ერისნება გამოხატულია სწორედ იმ პრინციპებიდან გამომდინარე, რომელსაც 1,700,000 და 1,650,000 კაცმა მოაწერა ხელი, აბსოლუტურად სრულად სხვადასხვა ვექტორებთან არის დაკავშირებული და ფაქტობრივად ხელისუფლების მიერ განხორციელებული პოლიტიკა სავსებით ეწინააღმდეგება, სრულად ეწინააღმდეგება ქართველი ერის მიერ გამოხატულებას. იქიდან გამომდინარე, რომ ხელისუფლებები, რომლებიც მართავდნენ ფაქტობრივად საქართველოს, არ წარმოადგენდნენ ლეგალურ და ლეგიტიმურ ხელისუფლებებს, არამედ იყვნენ უზურპატორები და დღესაც რჩებიან ამ ასეთებად, იმიტომ არ ითვალისწინებენ ერის მიერ გამოხატულ ნებას. შეიძლება ჩვენ ჩავთვალოთ, რომ ყველა ხელმოწერა და ყველა დოკუმენტი, რომელსაც ისინი მიიღებენ, არის კანონგარეშე და იურიდიული ძალის არ მქონე. მაგრამ მისაღებია ადეკვატური პრობლემა თქვენთვის. მისაღებია, დიდი მადლობა, მაგრამ მე მაინც მინდა გითხრათ ერთი რამ. აი ჩვენ ვამბობთ, რომ მილიონზე მეტი ხელმოწერა არის დაფიქსირებული, რითაც დასრულდება ქართველი ერის ნება და ეს ნება არის რადიკალურად განსხვავებული იმ კურსისგან, რომელსაც ხელისუფლება ახორციელებს. მაგრამ არსებობს ეწოდებული ოპოზიცია, მე არ გულისხმობ საპარლამენტო ოპოზიციას, რომელიც აბსოლუტურად ეთანხმება და იზიარებს იმ საგარეო კურსს ყოველ შემთხვევაში, რომელსაც ჩვენ ხელისუფლება ასე ვთქვათ თავაზობს. და თქვენ აპირებთ მოიწვიოთ სრულიად საქართველოს ეროვნული ღირსება. ოპოზიცია კი ცალსახად აფიქსირებს თავის პოზიციას ქვეყნის საგარეო კურსთან დაკავშირებით. აი, როგორ წარმოგიდგენიათ ეს სრულიად საქართველოს ეროვნული ღირსება, რომელიც ემყარება აი ამ 1,700,000 თუ უფრო მეტ ხელმოწერას და ეს ნება არის აბსოლუტურად რადიკალურად განსხვავებული იმისგან, რასაც დაუშვებთ ჩვენ პოზიცია თუ ოპოზიცია ადგას დღეს. აი, როგორ წარმოგიდგენიათ ამ ეროვნულმა ღირსებამ, როგორ შეიძლება შეაჯეროს ეს რადიკალურად განსხვავებული ინტერესები და გასაგები. სრულად საქართველოს ეროვნული ღირსების მოწმება კიდევ ერთხელ გამყარდა, ეფუძნება ქართველი ერის, ქართველი საქართველოს მოსახლეობის ამორჩევლის მიერ გაცხადებულ პოლიტიკურ ნებას. თუ ერის ხალხის ნება უზენაესია და ეს არის დემოკრატიის ფუძემდებლური პრინციპი, სახელმწიფოებრიობის ფუძემდებლური პრინციპი და დაფიქსირებულია და დაგანონებულია მათ შორის საქართველოს კონსტიტუციითაც. ეს არის საერთაშორისო სამართლებრივი ნორმა. მაშინ გამოდის, რომ არა მხოლოდ ხელისუფლება, არამედ ქვეყანაში არსებული ყველა პოლიტიკური ძალა ვალდებულია უპირობოდ ემორჩილებოდეს ერის ნებას. მაგრამ თუკი ან ხელისუფლება წოდებული ჯგუფი თუ გუნდი, ან თუნდაც მის ოპოზიცია წოდებული გარკვეული ასე ვთქვათ დაჯგუფებები არ იზიარებენ და თანხმდროში ვერ მოდიან ერის მიერ გაკეთებულ არჩევანთან, თავისთავად ცხადია ისინი ვერ ჩაიგულებიან ვერც ოპოზიციად და ვერ ჩაიგულებიან ვერც ამ ერის იმ ნაწილად, რომელიც გამოხატავს რაიმე ფორმით ამ ერის ინტერესებს. მე მგონი ამას სადავარაფერი არ გვაქვს. ანუ თუკი რადიკალური სხვაობა არის ერის ნებასა და ასე ვთქვათ მის აზროვნებას შორის და მის დამოკიდებულებასთან საქმეებსა და მოვლენებისადმი, თუკი რომელიმე ოპოზიციური ძალა არსებულ ხელისუფლებასთან ერთხელ ემიჯნება ერის ნებას, ის ასევე გამოდის სამართლებრივი სივრციდან, ხომ ეთანხმებით? მაგრამ ეროვნული ღირსება იმიტომაც არის ეროვნული ღირსება, იმიტომაც არის ასე ვთქვათ სეპარატიული გარკვეული სტრუქტურა, ხო, რომელსაც იზრდავს დასახული, აი ჩვენ შეთანხმებითი ხელშეკრულება დავამტკიცეთ, რომლითაც სრულად საქართველოს ეროვნული ღირსების მომწყობის საორგანიზაციო კომიტეტის ხელმძღვანელობა აბსოლუტურად მიუმართავთ ყველა პოლიტიკურ ძალას. განურჩევათ, იმიტომ რომ ყველა ეს ადამიანი, ყველა ეს პოლიტიკური ძალა ფაქტობრივად და რეალურად წარმოადგენს ამ ქვეყნის პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, სივრცეს, ხო? ჩვენ ვალდებულები ვართ, მივიდეთ თუ მათგანთან, შევთავაზოთ, კიდევ ერთხელ გავაცნობიეროთ იმ საკითხებში, რაც ერის ნებასთან დაკავშირებული და ერის მიერ გამოხატულ ნებას უკავშირდება, ხოლო არჩევანი და გადაწყვეტილება მათი მისაღებია, ისინი ემხრობიან თუ არ ემხრობიან ერის მიერ გაკეთებულ არჩევანს, თუ ემიჯნებიან ამ არჩევანს, თუ თავად იყენებენ
სამართლებრივი სივრცის გარეთ საკუთარ თავს. ეს უდაბათი არჩევანია. თქვენ მაინც ასე ვთქვათ იმედოვნებთ, რომ შეიძლება რომ აი ეს ოპოზიციური სპექტრი შეიცვლის თავის ასე ვთქვათ შეხედულებებს ჩამოყალიბებულ აი ამ საგარეო დაუშვათ კურსის შესახებ თავის ჩამოყალიბებულ აზრს და საგარეო კურსთან გაიზიარებს დაუშვათ აი ქართველი ერის ნებას, რომელიც აი პროუწერებით არის დაფიქსირებული. ეს არა მხოლოდ საგარეო კურსი და ჩვენ ისეც არ უნდა წარმოვიდგინოთ ალბათ ჩემს აზრით, რომ ყველა პოლიტიკური ძალა აპატიეთ ერთი წამით შეგაწყვეტინებთ. მე საგარეო კურსი არც ერთ ვაკეთებ, იმიტომ რომ აი 1,700,000 ხელმოწერით, რომ არის დადასტურებული ნება ქართველი ერის, იქ ძირითადი ასე ვთქვათ წითელ ხაზად გასდევს უმთავრესი მოთხოვნა არის ეს, რომ საქართველოს უნდა იყოს ნეიტრალური ქვეყანა განსაკუთრებული სტატუსით. და მე გულისხმობ ამას, რომ აი ზუსტად აი ამ საკითხში რადიკალურად განსხვავდება აი ამ ჩვენი სპექტრის მე სწორედ ამის მასვაბირებდი, ამ განმარტების გაკეთებას ვაბირებდი, რომ ჯერ საქართველოში არსებული ალბათ ყველა პოლიტიკური ძალა სულაც არა ცალსახად განწყობილი რომელიმე ქვეყნის თუ რომელიმე ბლოკის მიმართ, ასე ვთქვათ, საქართველოსთან მიმართებაში, ხო? საქართველოში არსებული პოლიტიკური ძალები, რომლებიც არ იზიარებენ, მე მივხვდი, ალბათ ფიქრობ თქვენი კითხვის არს, ალბათ თქვენ ფიქრობთ საქართველოს ევროპულ არჩევანთან დაკავშირებით, ვთქვათ, ხო? საქართველოს შესაძლო გაწევრიანებასთან დაკავშირებით მიმართულებას, რომელიც ეხება ნატოში საქართველოს შესაძლო სავარაუდო გაწევრიანებას. ჩვენ 20 წელია, როგორც ვიმო 20 წლის განმავლობაში გვარწმუნებენ, გვაიმედებენ სხვადასხვა წარმომავლობის, მაგრამ ერთი და იგივე ბუნების საქართველოს ხელისუფლება წოდებული გარკვეული ჯგუფები და სტრუქტურები, რომ საქართველო აი დღეს თუ არა ხვალ თუ არა ზე აუცილებლად უეჭველად და უსაფრთხოდ მიიღებს ხარ მაპს, ხარ რაღაც გარკვეული ასპირანტის ქვეყნის სტატუსის მიღებას, ან მაპზე უკეთეს, რომელიც დაახლოებს, ასე ვთქვათ, ნატოში საქართველოს გაწევრიანების საკითხს, ხო, მოაახლოებს. და ჩვენ ვხვდებით, რომ ეს ღია კარი, ნატოს ღია კარი, რომელსაც ფაქტობრივად შეეწირა ქვეყანა, შეეწირა ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა, აი ამ მიმართულებას ეს ჩემი აზრია შეიძლება სხვა იზიარებდეს და არც ასწავლებელო ყველა თეზას იზიარებდეს. მხოლოდ რეალურად და პრაქტიკულად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოს ნატოში გაწევრიანების პერსპექტივა არის ულოვანი. ეს ძალიან კარგად იცის თვითონ მმართველმა ჯგუფმა, იმ პოლიტიკურმა წრეებმა, რომლებიც საქართველოს მართავენ ცოტა ხნის წინ, მართავენ დღეს. მათ შორის იმ ოპოზიციად წოდებულმა გარკვეულმა დაჯგუფებებმა, რომლებიც ამავე პოლიტიკური ვექტორის მომხრეება შეიძლება მოიაზრებოდნენ, ხოლო აი ამ თეორიულ, ასე ვთქვათ, ბაზაზეა აგებული მათი პოლიტიკა და ისინი, რა თქმა უნდა, ვერ დაეხსნებიან, იმიტომ რომ დემაგოგია, რომელთაც ყოლავდნენ ისინი ერთსა და ქვეყანას, ფაქტობრივად ისინი ამას უცბად ვერ მოიშლიან, თუმცა ქვეყანაში შექმნილი სიტუაცია, მსოფლიოს შექმნილი რეალიები, რა თქმა უნდა, აიძულებს ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ერს, რათა დაუბრუნდეს იმ მიმართულებას, იმ პოლიტიკურ ვექტორს, რომელიც ყველაზე უფრო მისაღები უნდა იყოს ჩვენთვის. თქვენ წლების განმავლობაში, თქვენ მართებულად ბრძანეთ წლების განმავლობაში საქართველოში, თუნდაც ნეპალთან დაკავშირებული გარკვეული, ასე ვთქვათ, საუბრებიც ითვლებოდა რუსოფილიად, ასე ითვლებოდა და დღესაც აი ამ პოლიტიკურ დემაგოგიას სულად კონკრეტული პოლიტიკური ძალები და ჯგუფები დღესაც არ ეხსნებიან, არ ეშვებიან, თუმცა სწორედ მათმა ავანტიურისტულმა პოლიტიკამ ქვეყანას დააკარგუნა ტერიტორიები, აი თუნდაც გამიხილოთ ეს საკითხი. დაუშვათ საქართველოს გაწევრიანება ნატოში. დაუშვათ. რაც აბსოლუტურად წარმოუდგენელია მრავალი მიზეზის გამო. თუნდაც იმ მიზეზის გამო, რომ საქართველოს დაკარგულია ტერიტორიები. მოახვას ან საქართველოს უარი უნდა თქვას თავის ტერიტორიებზე და იმ სახით გაწევრიანდეს ნატოში, რაც დარჩენილია ფაქტობრივ საზღვრებში, ან ასე ვთქვათ, სადავო ტერიტორიებში უნდა დავიბრუნოთ. ხო? თუ ჩვენ დავიბრუნოთ სადავო ტერიტორიები, ანუ მოვაგვარეთ პრობლემები ჩვენს ყველაზე უფრო, ასე ვთქვათ, რთულ მეზობლებთან, როგორაც მიიჩნევა, ხო? რომელთანა დამოკიდებულება რამდენადმა, თუ რომლის ამდაგმა დამოკიდებულება გამოიწვია, ასე ვთქვათ, ჩვენი ტერიტორიული ყველა ქვეყნისა, ხო? თუ ეს პრობლემატიკა ჩვენ მოვაგვარეთ დამოუკიდებლად ამ სახელმწიფოსთან, მას რა შეჭირდება ჩვენ ეგრეთ წოდებული ნატოს ფარი?
და თუ ეს საკითხები ჩვენ ვერ გადავწყვეტთ რუსეთთან, ამ გაერთიანებაში, სამხედრო პოლიტიკურ დაჯგუფებაში და რა მოხდება ჩვენს პრობლემებს მოაგვარებს ნატო, ანუ დაიწყებს ომს რუსეთთან, ის მოხდება. თქვენ მიიჩნევთ ეს როგორც რაციონალური აზროვნება? ეს არის სრული ბლეფი, რომლის ძალითაც აი ეს პოლიტიკური ძალები არის ხელისუფლებაში, აი ამ დემაგოგიით მოახდინეს ამ თემის ანგაჟირება 5 წლის მანძილზე ყველა საინფორმაციო საშუალება, ყველა გაზეთი, ყველა პოლიტიკური ძალები თქვენ საუბრობთ აბსოლუტურად ერთსა და იმავე ვექტორზე იყო მიჯაჭვული, მიბმული და ეს ცნობიერებაც მიაბეს შეეცადნენ მიება, თუმცა ერის მიერ გამოხატულმა ასე ვთქვათ არჩევანმა, აი ხელმოწერებში რომელზეც ჩვენ საუბრობთ, განსაზღვრა და გადაწყვიტა, რომ ქართველი ერი ამბობს არც დასავლეთი, არც ჩრდილოეთი, არამედ ყველასთან თანაბრად და კეთილმეზობლურად. ეს არის ჩვენი არჩევანი. ეს არის არჩევანი. აი ვინც ამ არჩევანს უპირისპირდება, ის სამართლებრივი სივრცის მიღმა იყენებს საკუთარ თავს. აი შემიძლია ამ თემასთან დაკავშირებით მოახსენოთ. მადლობთ. ნუ კარგი ბატონო ზურაბ, აი თქვენ ყრილობას გეგმავთ ახლა და ყრილობა ალბათ მიიღებს რაღაც გარკვეულ გადაწყვეტილებებს და რას ვაპირებთ შემდეგ დავუშვით ყრილობის შემდეგ. ნუ ამ თემაზე შეგვიძლია გვესაუბრა ყრილობის შემდგომ. მაგრამ რაღაც მეკითხებით მე შევეცდები გარკვეული ასე ვთქვათ პასუხი რა თქმა უნდა მოვცეთ და ჩვენს მაყურებელსაც ჩვენი გადაცემის ნახვა შეძლებს. ჯერ ერთი მადლობა მოვახსენოთ, რომ დაგარგავს დროს და ჩვენ ასე ვთქვათ გადაცემას დაუთმობს თავის წუთებს, რაღაც გარკვეულ დროს. ყრილობა არ გაიმართება იმისათვის, რომ გაგმართოს ყრილობა. ეს არ არის თითქმის არ. ყრილობა გაიმართება იმ შემთხვევაში, და ჩვენ სამახსოვროები დავსტავდეთ, გავავრცელეთ გარკვეული მოწოდება ჩვენი ესაკი, ჩვენი გონის მოსახლეობისადმი, სადაც მრავალ საყურადღებო მომენტთან ერთად ისიც ხაზგასმითაა რა თქვამი, რომ ყრილობა გაიმართება ერთ შემთხვევაში. თუ კი მივახციეთ გარკვეულ კრიტიკულ მასას, აი ეს მასალაა, ეს ადამიანური მასალაა, ეს რეალობაა, ამ რეალობიდან უნდა გამოვიდეთ. აი ეს პოლიტიკური ძალებია, რომელთანაც ჩვენ გვიწევს საზოგადოებრივი მოძრაობა, რომელთანაც ჩვენ გვიწევს თანაცხოვრება, თანაარსებობა, ჩვენ გვწევს ერთმანეთი თუ არ გვწევს ერთმანეთი. ჩვენი ქვეყნის სიხორცეული ინტერესებიდან გამომდინარე, უნდა დავждეთ ერთად და გადავწყვიტოთ, როგორ იარსებობს და როგორ იაროს ამ ჩვენმა სამშობლოთა ქვეყანა მომავალი 10 წლების, 8 წლების განმავლობაში. თუ დღესვე დამთავრდეს ყველაფერი. ანუ თუ არ შედგა კრიტიკული მასა იმ პოლიტიკური და საზოგადოებრივი ჯგუფებისა, რომლებიც უერთდებიან ერისნებას, უერთდებიან ეროვნული ღირსების მომწყობის ორგანიზაციო კომიტეტის საქმიანობას, ანუ ეს მრავალ საკითხში გაცხადება და გამჟღავნდება შედეგებში, მაშინ ეროვნული ღირსების ჩატარებას არანაირი აზრი არ ექნება. მაგრამ თუ კი მოხდა ისე, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, შევძელით დარწმუნება ჩვენი პარტნიორების, ჩვენი მეგობრების, ჩვენი თანამემამულეების, რომლებიც შესაძლოა სხვა პოზიციებზე იყოფებოდნენ და ასე ვთქვათ, თუ ცუდად ისაბები გახდება მათი. გადმობირება გადმოგდა საუბრობ, ანუ ერის შეუერთებენ ისინი ერისნებას, მაშინ ამ საკითხების მოგვარება და გადაწყვეტა ეს რა თქმა უნდა კარიერია ყველასთვის. ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის, ამჟამინდელი ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის. არ მინდა გულუბრყვილობები მოგეჩვენოთ, რომ თქვათ მიიღებს ყრილობა გადაწყვეტილებებს არსებული საზოგადოებრივი პოლიტიკური ინფორმაციის, მათ შორის არსებული ხელისუფლების, რაც ორგანულად ასე ვთქვათ, ეხმიანება ფორმაციის შეცვლას ინდოქტრინას, იმიტომ რომ ამ ადამიანებს ხელი ამ გარკვეულ დოკუმენტებზე მოწერილი და ისინი შეიძლება თავიანთ ხელმოწერას ვერ წაიღებენ, ხო? ის რამდენად არა სამართლებრივიც არ უნდა იყოს, თუნდაც ამ მომენტიდან გამომდინარე, მხოლოდ გარკვეული წილით თანამონაწილეობა ახალი დროებითი კოალიციური მთავრობის ფორმირებაში, რომელიც უნდა მოხდეს შედეგად აი ამ იურიდიული საკითხების მოგვარების შემდგომ ფაქტობრივად განხორციელებას იმ მომენტების რაზეც ჩვენ უნდა ყრილობას მივაღებინოთ გარკვეული გადაწყვეტილებები, მაშინ ყველა ეს პოლიტიკური ძალა ასე ვთქვათ იქნება თანამონაწილე პროცესების. ვინც გაემიჯნება, ის აღმოჩნდება ამ ყრილობის გადაწყვეტილებათა მიღმა სამართლებრივი სივრცის. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ
შევძლებთ გარკვეული ძალების კონსოლიდირებას ეროვნული ყრილობის მოწყობის ორგანიზაციის კომიტეტში და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ერთობლივი ძალისხმევით, არაწადადობრივი, არამედ სრულად კონსტიტუციური და ლეგალური გზებით და მეთოდებით და საშუალებებით ერისმევას დაფუძნებით და ამ იურიდიული ბაზისის მოშველიებით ჩვენ შევძლებთ არსებული პოლიტიკური ფორმაციის შეცვლას, დაფუძნებას ახლით და სრულად ახალი, ასე ვთქვათ, რეალობის მიღებას ქვეყანაში. ჩვენი კარი ღია და ჩვენ ასე ვთქვათ, შევეცდებით, რომ ჩვენი პარტნიორები უკვე მოკავშირეებადაც გავახაროთ. მე მაშინ შევიკითხებით ერთ კითხვას დავსვამ. თქვენ ამბობთ, რომ შევძლებთ, რომ შევწვალოთ ეს ფორმაცია, არსებული ფორმაცია. ჩვენ შევეცდებით, რომ შევწვალოთ. ჩვენ განაპირობებულად ვერ შევწვალოთ. აი იგივე მცდელობა არაერთ გზის ჰქონდა სრულიად საქართველოს ეროვნულ ფრონტს და მე ვფიქრობ, რომ უკეთესი მზაობა არსებობდა იმ პერიოდში და ეს სამწუხაროდ ვერ მოხერხდა. გულისხმობთ. მე ვგულისხმობ აი წინა სრულად საქართველოს ეროვნული ყრილობა, რომელიც ჩატარდა სწორედ იმ გადაწყვეტილებების აღსრულების ასე ვთქვათ მიზნით, რომელიც ისახავდა, ასე ვთქვათ, რომელიც მიზნად ისახავდა ერის გამოხატული ნების აღსრულებას. ყველაფერი იყო მზად, იყო გარკვეული შეთანხმებები მიღწეული. იმჟამინდელ პრეზიდენტად გარდაცვლილ ბატონ ედუარდ შევარდნაძესთან. საელჩოების დონეზეც კი არსებობდა რაღაც გარკვეული შეთანხმებები სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლებთან. მაგრამ სამწუხაროდ ეს არ მოხერხდა. რა ასე ვთქვათ, საფუძველი არსებობს, რომ დღეს ვიფიქროთ, რომ ის რაც ვერ მოხერხდა მაშინ, როდესაც შეიძლება ამ უკეთეს ნიადაგიც არსებობდა და მზაობაც დღეს დავუშვათ ეს შესაძლებელია. სრულად გასაგებია. დიახ, ჩვენ მაშინ ძალიან დიდი მუშაობა გავწიეთ. მაშინ ფაქტობრივ ხელისუფალთან, ბატონ შევარდნაძესთან იყო სარგებლობის შემთხვევით და იზიარებების ოჯახის მწუხარებას შევარდნაძის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. დიახ, ჰქონდა ეს კავშირი ურთიერთობები, თავად ბატონი იმას შეხვდა, ბატონ შევარდნაძეს, ბატონ ჯორჯაძე, როგორც ინიციატორი მთელი ამ მოძრაობისა, მათ შორის აი ხელმოწერების კამპანიისა და შემდგომი ეროვნული ყრილობის მოწვევისა, სწორედ მისიას ვთქვათ, ინიციატივით დაიწყო და დღესაც ის ინიციატივით და ხელმძღვანელობით იმდინარეობს ეს ყოველივე და რეალურად ჩვენ მივახციეთ გარკვეულ შეთანხმებას თავად მაშინდელ ფაქტობრივ ხელისუფალთან, ასევე პოლიტიკურ ძალებთანაც. მაგრამ გარკვეული მოსაზრებების გამო სხვადასხვა პოლიტიკურმა ვექტორებმა მაშინ ერის ეს მზაობა რაღაცა ფორმით დაბლოკეს. მე არ მინდა ასე ვთქვათ, დავაკონკრეტო, იმიტომ რომ ჩვენ ისევ ადამიანებთან მოგვიწევს ურთიერთობა, მე არ მინდა რომ ვთქვათ ეს წაიკითხოს იმდაგვარად, რომ ჩვენ რაღაცას უყენებთ, ასე ვთქვათ, რაღაცა პრეტენზიას. ნუ აი ის სიტუაცია იყო, აი ის რეალობა იყო, მაგრამ დღევანდელი რეალობა სრულიად სხვა არის. ნუ ჩვენ შევძელით ეროვნული ყრილობის ჩატარება ორგზის, ხოლო ფაქტობრივად ასე ვთქვათ, ვერ მოახერხეთ აღსრულება მიღებული გადაწყვეტილებებისა. სწორედ ეს ყრილობა, რომელიც ახლა მესამე ეროვნული ყრილობა იგეგმება, რომელიც არის სამართალმემკვიდრე იმ იურიდიული ბაზისზე, რომელიც შეიქმნა ორი კამპანიის, ხელმოწერათა ორი კამპანიის, ასე ვთქვათ, შედეგად. სწორედ ეს დაედება საფუძვლად მესამე ეროვნულ ყრილობას, რათა შეიცვალოს უკვე ფაქტობრივად აღსრულდეს ერისმება. ახლა საგანაკლებ მუშაობაში ჩვენ გავწევთ და ჩავატარებთ და დღეს სრულიად სხვა პოლიტიკური, ასე ვთქვათ, რეალობა არის. თქვენ არ გიჩნდებათ ეჭვი, რომ პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ასპარეზი არის სრულიად მოსუფთავებული. ფაქტობრივად აი ამ არჩევნებად წოდებულმა ფარსმა, რომელიც აი რომლის ორ ეტაპად ჩაატარეს, ხო? მომსწრები ჩვენ აი ორი კვირის ბოლოების განმავლობაში, ერთი თვის განმავლობაში შევიქენით, ხო? ფაქტობრივად აბსოლუტურად გააშიშლა და გამოაჩინა სახე და ბუნება იმ ხელისუფლებებისა და ხელისუფლებასთან ასოცირებული პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ძალებისა, რომლებიც ამ ფარში ასე თავდამოწყებით იღებენ ხოლმე მონაწილეობას, რომ არსებითად მათ მომხრეები, მხარდამჭერები თუ არა, პიროვნულად და პირადად
პარტიკულარისტული ინტერესებიდან გამომდინარე, ასე ვთქვათ, ანგაჟირებული პიროვნებებისა ხანდახან ქვეყანაში რეალური აღარ დარჩა. წელიწად ნახევარი ეხო ბოლო ხელისუფლება წოდებული ჯგუფის პოლიტიკურ გაკოტრებას. აი კოაბიტაციური რეჟიმის გაკოტრებას, რომელმაც ჩაიბარა გაუბედურებული ქვეყანა პოლიტიკურად და ეკონომიკურად და კულტურულად და ყველა მორალურ-ზნეობრივად დეგრადირებული ქვეყანა და კიდევ უფრო ღრმა მსხვილში გადაჭრა. დღეს მონაცემებით თუ მეტყვით საიდან ვთქვათ ხმამაღალი განცხადება ეს მე გამოხატული არ ბოიკოტიდან არამედ შეგვიძლია დავყოთ ამას სუპერ ბოიკოტიც. ბოიკოტი გამოუცხადეს არჩევნებს ერთი თვის წინ სრული კონკრეტულობა და აი სრული გაკოტრება ასე ვთქვათ მივიღებთ ჩვენ უკვე ამ მეორე ეტაპზე მეორე ტურზე არჩევნებისა, როდესაც უკვე მონაწილეობა მიიღო ალბათ სადღაც 87%-მა 10%-მა ასე ვთქვათ მოსახლეობის, ანუ იმ პოლიტიკურად დაინტერესებულმა ძალებმა, რომლებიც ასოცირდებიან ამ თუ იმ პარტიასთან და მოძრაობას და რომლებიც დაინტერესებული არიან ხელისუფლებაში ყოფნით და იმ რაღაც ასე ვთქვათ სკამებით თუ სკამთანამდებობებით პირადი ინტერესებით, ხო? აი ეს არის ვთქვათ ბუნება და ეხლა სრულად გასაუბრებელი ასე ვთქვათ მომენტები იყო, როდესაც არჩევნებზე ეპატიჟებოდნენ ხალხს და შემდგომ მარკირებული ადამიანები უნდა მისულიყვნენ ბატონმა პრემიერმა განაცხადა, რომ საქართველოში დემოკრატია ისე იმაო. საქართველოში ჩატარდა ადგილობრივი არჩევნებიო, დემოკრატია ისე იმა, ეს არის ისტორიული ნამდვილად ისტორიული არჩევნები იყო, რა თქმა უნდა, ჭყალებში. ეს იყო ხელისუფლების სრული გაკოტრების, სრული პოლიტიკური გაკოტრების, ასე ვთქვათ, საჯარო სანახაობა, როდესაც ქართველმა ერმა უთხრა ხელისუფლებას და მის ოპოზიციას წოდებულ დაჯგუფებებს. დიდი არა. აი ეს იყო, ამით იყო მნიშვნელოვანი და ისტორიული, ნამდვილად ისტორიული ეს არჩევნები. ანუ ფაქტიურად თემას გავაგრძელებ, პოლიტიკური ასპარეზი არის აბსოლუტურად მოწარიელებული, აბსოლუტურად მოშიშვლებული. ანუ ქართველი ელი რეალურად ამ შემთხვევაში უკვე ითხოვს მისი ნების აღსრულებას, იმიტომ რომ პოლიტიკა, რომელიც წარმოებული იქნა ბოლო 20-30 წლის განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში, საქართველოს მიიყვანა ჩიხში და ის ჩაჩეხა ძალიან ღრმა მსხვილში, საიდანაც ამოსვლა შეიძლება მხოლოდ ერთადერთი გზით, ერთადერთი მეთოდით და საშუალებით. ქვეყანა უნდა გამოეხსნას არსებულ საზოგადოებრივ პოლიტიკურ ფორმაციას, რასაც კაპიტალიზმი ჰქვია სახელად, რომელმაც ქართველი ელი მიიყვანა სრულ გამოგანოებამდე, ჩვენი მიწა-წყალი უსასყიდლოდ იქნა დარიგებული, ასე ვთქვათ, უცხოელებისათვის, აი ამ ბოლო პერიოდში ამოქმედა კიდევ ერთხელ არასამთავრობო ორგანიზაციებმა წოდებულმა ყველა სამხედრო თავისთავად ცხადია ლობისტურმა ჯგუფებმა, რომლებიც ფინანსდებიან უცხოურ სპეცსამსახურების შეიძლება ასე ითქვას მიერ, რომლებმაც ქართული იცის გაყიდვას ღიად და აშკარად სამშობლოს გაყიდვას დაუჭირეს მხარი, რაც დააკარგა ფაქტიურად საქართველოს პარლამენტმა. ეს იყო ქართული ოცნება. როგორ გონიათ, ამას შეხარობდა ქართველი ერი? თუ კანონი, რომელიც მიღებული 2-3 თვის წინ რომ კანონი მიიღო ეგრეთ წოდებულმა პარლამენტმა, ანტიდისკრიმინაციულ განმაწოდებული, თუ ის იყო ქართული ოცნება. შესაბამისად, ქართველმა ერმა ყველაფერ ამას დაფუძნებით უთხრა უარი ხელისუფლებას. ქართველმა ერმა უთხრა, ჩვენ არ თანამშრომლობთ თქვენთან. თქვენ ხართ უზურპატორები და ძალაუფლების მითვისებლები. ხოლო მითვისებული ძალაუფლება ერისავენებით უნდა ჩამოერთვას და ჩამოერთვება უზურპატორებს. აუცილებლად ან ნებით, ან ერისმებაზე დაფუძნებით. მადლობთ, ალბათ საზოგადოებას უნდა შევასრულოთ ჩემი აზრით ისიც, რომ სრულიად საქართველოს ეროვნული ფრონტი, რომელიც არის, ასე ვთქვათ, კოორდინატორი ყველაფრის, სამართლის საქმიანობის, არ უნდა იქნეს აღქმული საზოგადოების მიერ, როგორც რიგითი პოლიტიკური პარტია. იქნებ ორიოდე სიტყვით ამის შესახებ რაც ბრძანოთ თქვენ, ანუ იგი არ არის არც პოზიცია, არც ოპოზიცია, ასე ვთქვათ, და რომ იგი, ასე ვთქვათ, მისაღები უნდა გახდეს ყველგონიერი
და ყველა საკუთარ ქვეყნის მომავლით დაინტერესებული ფინანსური ადამიანისათვის. აი ამ კუთხითაც იქნებოდეს სიტყვით. მე რაღაცა ფიქრობ უკვე უპასუხეა პირველს დასაწყისში თქვა ჩემს შესავალში თქვია რაც არის თაობას იმიტომ რომ დავამეორებ კიდევ ერთხელ რომ ეს ზეპარტიული გაერთიანება იგი შექმნილია ქართული მწერლის საზოგადო მოღვაწის ბატონ ჯორჯაძის ინიციატივით და თაოსნობით ეს ორგანიზაცია მისი ხელმძღვანელობით ფუნქციონირებს დღესაც ხელმოწერების კამპანია ჩაატარა ამ ზეპარტიულმა გაერთიანებამ და აგვისტში და კიდევ იდასტურებთ რომ მაშინ მონაწილეობა მიიღო რა ერთმა და ორმა პოლიტიკურმა თუ ძალა თუ არასამთავრობო ორგანიზაციამ თუ ასე ვთქვათ ჩვენი ქვეყნის აღმოჩნდება ასე ვთქვათ ერისგონის მატარებელი მოქალაქე რომელსაც გავა ეს უმრავლესობა ფაქტია ხო აი ეს ეს არის ქართული მწერლისა და საზოგადო მოღვაწის ბატონი ჯორჯაძის მიერ ასე ვთქვათ დაფუძნებული ორგანიზაცია, მაგრამ თვითონ ბატონი ჯორჯაძის მიერაც ამ ორგანიზაციის ჩამოყალიბება არ იყო და არ არის თვითმიზანი და იქნებ აი ამ კუთხითაც ვესაუბროთ საზოგადოებას ძალიან მოვდეთ რასაკვირველია და ამით არის გამორჩეული სწორედ ეს ორგანიზაცია, რომელიც არ არის რაღაცა რიგითი პოლიტიკური ეს არ არის პოლიტიკური პარტია, თუმცა არის ჩვენმა მამურებელმა და ჩათვლის რომ ეს არის რაღაცა ერთი პოლიტიკური პარტია, ეს ასე არ არის. აქ მონაწილეობას იღებს ძალიან ბევრი პოლიტიკური ძალა, საზოგადოებრივი გაერთიანება, რომლებიც ერის ბედზე, ერის ხველზე, მის სვებებზე, მის მომავალზე მოფიქრალი ადამიანების გაერთიანება, რომელმაც საზოგადოებას სრულად ახალი ფორმატი შესთავაზა. კონკრეტულად ამ დროშამის მოთხოვნებიდან გამომდინარე. არსებული მდგომარეობის გათვალისწინებით, არსებული ასე ვთქვათ რეალიების გათვალისწინებით, დროის შესაბამისი ასე ვთქვათ მოთხოვნებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ მოგეხსენებათ რომ რატომია საქართველოს ხსნის ეროვნული ფრონტი. თუ კი არის საუბარი იმაზე რომ უნდა ვიხსნათ რაღაცა, ანუ ჩვენი სამშობლო, საქართველო, გამოდის რომ ის გამოსახსნელია ვიღაცის თუ რაღაცისგან. ხო ასეა რა? დასტურად ამისა კიდევ ერთხელ მოგახსენებთ რომ ის გამოსახსნელი არსებული საზოგადოებრივი პოლიტიკური ფორმაციისგან, რომელიც ემსახურება არა ქართველებს, არამედ საქართველოს ხელში ჩაგდებით დაინტერესებულ ერთ ჯგუფს, რომელსაც კაცობრიობაც და ქართველი ერიც იცნობს როგორც გლობალიზაციის მომხრე და მისი შემოქმედი, ასე ვთქვათ, ჯგუფის სახითა და სახელით, ხო? ანუ ჩვენ რა თქმა უნდა ვერ ამოვარდებით ზოგად საკაცობრიო განვითარების გალაპოტიდან. რა თქმა უნდა, გლობალიზმი და გლობალიზაცია გარკვეული ფორმით დროის ასევე მოთხოვნა, იმიტომ რომ დედამიწა პატარავდა აგერ ჩვენმა ტექნოლოგიურმა ასე ვთქვათ ბუმმა, ერთიანი სივრცეში ეკონომიკურმა ასე ვთქვათ ბუმმა და ტექნოლოგიურმა ბუმმა გამოიწვია გარკვეული საკითხების გლობალურად ზოგად საკაცობრიო ფორმატში გადაწყვეტის აუცილებლობა. ჩვენ რა თქმა უნდა არ ვერ და არ ავარდებით ამ სხვა კონტექსტიდან. მხოლოდ რის ხარჯზე? იმის ხარჯზე, რომ ჩვენ ასე ვთქვათ ერთიან ჩვენსაც ვართ ერთიანი მთლიანობა, კაცობრიობა გვქია სახელად, ხო ასეა. მაგრამ ამ კაცობრიობაში ჩვენ შევდივართ თითოეული მისი შემადგენელი ნაწილი, თითო ერი თუ ხალხი შედის თავისი ასე ვთქვათ მეობით, თავისი რაობით, თავისი ეროვნული ღირსებით, ისევე როგორც ადამიანის სხეულს შეიძლება ჩვენ შევადაროთ კი გამჩენილ ღმერთმა თავის სახე და ხატას შექმნა ადამიანი და სამყარო ესე, მაშინ გავაცხობ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ადამიანს შევადაროთ ეს ყველაფერი. შეიძლება ადამიანში იყოს მხოლოდ გული, ან შეიძლება იყოს მხოლოდ უძი, თუმცა ეს უყოლა უმნიშვნელოვანესი ორგანოა ადამიანის სხეულისა. ან მხოლოდ ტვინი, მაშინ ის ვერ ფუნქციონირებს. ანუ აი ამ გლობალურ სამყაროში, გლობალიზაციის გზას კარგადებით მდგარ სამყაროში, ხო, ჩვენს რეალობაში, ყველამ თავისი წვლილი უნდა შეიტანოს. ზოგმა გულის, ზოგმა ტვინის, ზოგმა თვალის და ზოგმა თქვათ აი ამ ადამიანის მოცემულობის სხვადასხვა ორგანოების ფორმითა და სახით. ანუ თითოეული ჩვენი ასე ვთქვათ, თითოეული ერი, თითოეული ქვეყანა განა ეს ასე ვთქვათ
ასევე ფლისნებით არაა შექმნილი. შეიძლება ჩვენ ამოვავალოთ კონტექსტი და ვთქვათ, გვინდა რომ რაღაცა იყოს, ვთქვათ, უკეთესია რომ რაღაცა ეს ხომ ასე ვთქვათ, ის იდეოლოგია, რომელიც ფაქტია რა, ანუ თუ ვიღაც იღებს ჰეგემონობას თავისი ტერიტორიული სიდიდიდან, თავისი ვთქვათ, რიცხოვნებიდან გამომდინარე და კაცობრიობის სვებების გაგავს, რა თქმა უნდა, მათ უპირატესი ფუნქცია ენიჭებათ, რეალურად ენიჭებათ, იმიტომ რომ ისინი დიდ ფიზიკურ ძალას ფლობენ, ხოლო ამ ძალას იყენებენ სხვათა იმისათვის, რომ სხვების თანთქონ, თუ ამ ძალას იყენებენ იმისათვის, რომ ემსახურონ კაცობრიობას მის მოგოვალს და დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ ეს გლობალისტური ძალები ტექნოლოგიურ ასე ვთქვათ, ტექნოლოგიურ მიღწევებს იყენებენ არასაკეთილდღეოდ კაცობრიობისა, არამედ ასე ვთქვათ, მოსაშლად რელიგიებისა, მოსაშლად კულტურებისა, გასაფრთხობად ერებისა და თავის ინტერესებზე გასაქვემდებარებლად. აი ესაა შესაძლებელი აზროვნებაში. სისტემის შეცვლა, ფორმაციის შეცვლა ამას გულისხმობს დამოკიდებულების შეცვლას საგნებისა და მოვლენებისადმი. დიახ, გლობალიზაციაში ჩვენ ვერ გავექცევით, ეს დროის მოთხოვნა, ხოლო ამ გლობალისტურ ახალ რეალობაში და ახალ ვითარებაში ჩვენ არ უნდა დავყაროთ ჩვენი მეობა, ჩვენი რაობა, რა თქმა უნდა, ისეც ჩნდება ასე ვთქვათ, ერის საკითხებსაც წამოწევა და ეს არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება აღიქვას ვიღაცა როგორც ასე ვთქვათ, რაღაცა ნაციონალისტური თუ ასე ვთქვათ, რაღაცა ფაშისტური იდეოლოგია, არა, პირიქით, სომხეთში სომეხიერი ამას მიწევს. რუსეთში რუსიერი ამას მიწევს. ამერიკაში ამერიკელიერი ამას მიწევს, საფრანგეთში ფრანგი კვიდრი ამერიკელიერი ამას მიწევს. ასევე საქართველოში ქართველიერი არის მასპინძელი და მის მიწას, წყალს, სულიერ და მატერიალურ ღირებულებებს და ფასეულობებს ვერ უნდა შეეყოს ვერავი, ის ხელშეუვალია და წარმოადგენს ამ შემთხვევაში ქართველიერის საკუთრებას საბარათჟანოდ. ეს არ ნიშნავს ვინმეს დისკრიმინაციას პირიქით, ადრეც მოგახსენეთ და ახალს მოგახსენეთ, რომ ამ მოთხოვნებზე ხელი მოწერილი აქვს არა მხოლოდ ქართველობას, არამედ ქართველი ერის ყველა შემადგენელ ნაწილს, საქართველოს მთელ მოსახლეობას, სომხებს, ებრაელებს, რუსებს, უკრაინელებს, აზერბაიჯანელებს და ასე შემდეგ. ჩვენი ქვეყნის ყველა ერის და მათ არანაირი, ასე ვთქვათ, წინააღმდეგობა არ ნიშნავს შემოწერის დროს, და არ ნიშნება წინააღმდეგობა, იმიტომ რომ ვინმე შეუძლია დაამეყოს საკითხი გოლიერ ადამიანს, რომ საქართველო წარმოადგენს ქართველი ერის საკუთრებას და ეს ქვეყანა სისხლით, ოფრითა და ცრემლით აქვს დაცული ქართველებს 1000 წლეულების განმავლობაში. ისევე როგორც რუსებს რუსეთი, ფრანგებს საფრანგეთი, გერმანელებს გერმანია, ბრაზილიელებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ხომ ძალიან მარტივია. ანუ ყველა ერი თავის ქვეყანაში არის მასპინძელი, მათ შორის საქართველოში ქართველი. ეს ხომ ძალიან მარტივია. ეს კეთდება არამედ დისკრიმინაციისათვის, არამედ იმისთვის, რომ ჩვენ არ დავკარგოთ ჩვენი ეროვნული რაობა, მეობა, ჩვენი კულტურა, ჩვენი ტრადიციები და ჩვენი წესჩვეულებები. შეიძლება გონიერი ადამიანი რა ერის და რომელი ერის წარმოება იყოს, იყოს ამის წინააღმდეგ, თუ გონიერია, თუ შესაძლებელი არ არის და ჩვენ ასეთები არ შევხვდებით. პირიქით, ყველა უპირობოდ იზიარებს დროის აი ამ მოთხოვნიდან გამომდინარე, აი ამ პოზიციებს, იმიტომ რომ ისინი წარმოადგენენ საქართველოს მოსახლეობას და ქართველი ერის დამყოფობა წესს. უღმესი მადლობა ბატონო ზურაბ. იმედია გავაგრძელებთ ჩვენ საუბრებს შემდგომშიც. დღეს ალბათ დავამთავროთ ამით. მალო თუ კი საინტერესოა ჩვენი ძალიან საინტერესოა საკითხები და მოთხოვნა შემოქმიანება ძალიან დიდი არის საზოგადოებისგან გამოყვაურება და იმედია რომ ჩვენ კიდევ შევხვდებით ერთმანეთს. მადლობთ. მეცდობ გარკვეულ ინფორმაციას ამასთან დაკავშირებით, აი ზოგიერთი საინფორმაციო მედიის ზოგიერთი საშუალება დაინტერესდა კიდეც აი ჩვენი საორგანიზაციო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ბატონ ჯავადიშვილის მიერ მიცემული ძალიან საინტერესო არ შემიძლია ამას არ შეიძლება ცოტა გავხსნათ ინფორმაციას, მაგრამ არ შემიძლია არ შევხვდით, იმიტომ რომ გამოხმაურება ძალიან დიდია გაზეთმა ქრონიკა პლუსმა დასტამბა ეს ვრცელი მეტად საინტერესო ინტერვიუ და ალბათ ჩვენი საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი, მნიშვნელოვანი ნაწილი გაეცნო ამ ინტერვიუს, ვინც არ გაცნობია, ვურჩევით რომ გაცნობოდათ, იმიტომ რომ აი ჩვენი ორგანიზაციის, ჩვენს ირგვლივ, ჩვენს ქვეყანაში, ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთ არსებული პოლიტიკური ვითარება, აი ინფორმაციული ცვლილების თავაზობთ ჩვენ საუბრობთ, აი ამ თემატიკასთან დაკავშირებით ფაქტეთა ასე ვთქვათ მოთხრობილი ამ საგაზეთო პუბლიკაციაში
გურჩევდით ჩვენს ასე ვთქვათ სმენელს, მკითხველს, რომ დაინტერესდეთ ამ პუბლიკაციით, ინტერესი დიდია ისედაც და ჩვენ შევეცდებით თუ ასე ვთქვათ მედიის სხვადასხვა საშუალებები, ტელევიზია, პრესა დაინტერესდება თქვა ჩვენი მოძრაობით და არის გარკვეული ნიშნები, რომ ეს ინტერესი გაჩნდება, ჩვენ დიდი სიამოვნებით მოემსახურებით ჩვენ საზოგადოებას აი ამ ფორმატითაც და გავაცნობიერებთ იმ პროცესებში, იმდენად პრობლემებს და პროცესებში, რომელსაც ვთქვათ ჩვენს ქვეყანაში თუ ის ფარგლებს გარეთ იმდინარეობს და ადგილი აქვს, ასე ვთქვათ, აი ამ ჩვენ საცხოვროში და ჩვენ სივრცეში. აი ეს არის ჩვენი ამოცანაც ფაქტიურად და ჩვენ მომავლისთვის თვითონ სტატიის ავტორს ბატონ ჯემალ ჯავახიშვილს თქვენთან ერთად მოვიწევთ კვლავ და ალბათ შეგვიძლია შესანიშნავი მოაზროვნე გახლავთ, შესანიშნავი სხვა ძალიან მოქნილი პოლიტიკოსი, ძალიან ხმად მოაზროვნე და მოფიქრარი ადამიანი ერის სვერბეცზე ის წლების განმავლობაში ბატონი ჯემალი ასე ვთქვათ სწორედ პოლიტიკური საკითხებით იყო დაკავებული, სწორედ ის გახდა აი მეორე ეროვნული ხელოვნების პრეზიდიუმის თავმჯდომარე, სხვათა შორის ფაქტობრივად ამ ადამიანმა მიიღო ძალიან დიდი გამოცდილება და აი თავისი პოლიტიკური გამოცდილებიდან გამომდინარე მან ასე ვთქვათ მოიხვეჭა ის ავტორიტეტი და პატივისცემა იმ წრეში, რომელთანაც მას ინტენსიური შეხება აქვს და როგორც ჩანს საზოგადოების სხვადასხვა ფენებშიც რამდენადაც მისი ინტერვიუით ძალიან πολύ დაინტერესდა, თავად მედია დაინტერესდა ამ პიროვნების ასე ვთქვათ შეხედულებებით მიმდინარე საკითხთან დაკავშირებით. გმადლობთ მე გადავაცილეთ ალბათ დროსაც და ალბათ თემასაც უღრმესი მადლობა და იმედია რომ თქვენთანაც და თქვა მედიის სხვა საშუალებებთან ჩვენ გვექნება უფრო ინტენსიური შეხება და ასე ვთქვათ ეს საკითხები მოვაგვაროთ, გადავწყვიტოთ ჩვენი ერის და ქვეყნის საკითხით და უღრმესი მადლობა მოწვევისთვის. Якщо добре, момент ще потрапити, каркати, це не буде.